ჩვენი სტუმარია EMC-ს მართვსაჯულებისა და დემოკრატიის პროგრამის კოორდინატორი ქალბატონი სოფო ვერძეული. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ სოფო, რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი და გამარჯობა. საინტერესოა ეგრეთ წოდებული ODR-ის ინსტიტუტის არსებობა, ზოგადად როგორ შეიძლება შეფასდეს და რასთან გვაქვს საქმე? მოგესალმებით და მადლობას გიხდით ჩართვისთვის. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ეგრეთ წოდებული ODR-ების საკითხი არის მხოლოდ ერთი მცირე ნაწილი იმ დიდი საკანონმდებლო პაკეტის, რომელიც როგორც თქვენ აღნიშნეთ, უკვე პარლამენტშია შეტანილი და დაწყებულია საპარლამენტო განხილვები ამ კანონპროექტთან დაკავშირებით. უსაფრთხოების სექტორში რეალურად იგეგმება საკმაოდ ფართომასშტაბიანი რეფორმა და ჩვენი ერთ-ერთი მთავარი წუხილი საგანი არის ის, რომ ასეთი ფართომასშტაბიანი რეფორმის მიუხედავად წინასწარი მოსამზადებელი სამუშაოები კონსულტაციების სათანადოზე არ არის გაწეული და ახლა ჩვენ დაჩქარებულ რეჟიმში ვიწევს ვისაუბროთ იმ შენიშნებზე, რომელიც გაგვაჩნია კანონპროექტთან დაკავშირებით და ეს შენიშნები საკმაოდ სერიოზულია და კრიტიკულია. ერთ-ერთი საკითხი, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, უკავშირდება ეგრეთ წოდებული ODR-ების მექანიზმს. როგორც ცნობილია, 2015 წელს, როდესაც ჩინაგანსაკუთრებულ სამინისტრო და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური გაიმიჩნა, სწორედ ამ რეფორმის დროს მიღწეული იყო ის, რომ ODR-ების მექანიზმი მოექცა გარკვეულ სამართლებრივ ჩარჩოებში, თუკი მანამდე უსაფრთხოების სამსახურს ჰქონდა შესაძლებლობა თავის წარმომადგენლები სამართლებრივი ნორმების პროცედურების გარეშე გაეგზავნა არაერთ დაწესებულებაში. 2015 წელს, სწორედ ამ რეფორმის დროს, მოხერხდა ის, რომ განსაზღვრა დაწესებულებების ჩამონათვალი, სადაც შესაძლებელი იქნებოდა უსაფრთხოების ოფიცრის მიულენა და ასევე კონკრეტული პროცედურა ამ ღონისძიების. კერძოდ კი საჭიროა ახლა მოქმედი კანონის მიხედვით საჭიროა უსაფრთხოების სამსახურს და იმ დაწესებულებას შორის შეთანხმება, რომელიც ითხოვს. რატომ გახდა თქვენი აზრით, რატომ მოუვიდათ აზრად მთავრობაში, რომ მსგავსი ტიპის სამსახური შეიძლება შექმნილიყო? უბრალოდ არის, არსებობს ახლა, არსებობს მსგავსი ტიპის სამსახური, მაგრამ რატომ ესე დაკანონებულად უნდა მოხდეს ამ ტიპის სამსახური? ზუსტად ამის ახსნას ვთქვი, ახლა არსებობს სამართლებრივი მექანიზმი, რომ თუ უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე საჭიროა უსაფრთხოების ოფიცრის რომელიმე დაწესებულებაში გაგზავნა, ჩვენ გვაქვს ამის შესაძლებლობა მოქმედი კანონით უსაფრთხოების სამსახურს ამის გაკეთება შეუძლია. რაც არის ინიცირებული ეს ემსახურება ამ ფუნქციების კიდევ უფრო გაფართოებას რამდენიმე მიმართულებით. მაგალითად, აღარ იქნება შეზღუდული წარმომადგენლის გაგზავნა მხოლოდ იმ 25 დაწესებულებით, როგორც ეს დღეს არის 2015 წლის რეფორმის შედეგად. ნებისმიერ დაწესებულებაში იქნება შესაძლებელი წარმომადგენლის გაგზავნა ეგრეთ წოდებული ODR-ის და ეს დაწესებულებები სხვათა შორის კანონპროექტის მიხედვით საერთოდ არ არის საბოლოო რომ იყოს სახელმწიფო დაწესებულებები და საჯარო დაწესებულებები. კანონპროექტი ისე იკითხება, რომ ნებისმიერი ორგანიზაცია, ნებისმიერი საწარმოო უწყება შეიძლება დაექვემდებაროს ამ რეჟიმს და უსაფრთხოების სამსახური შეიძლება ნებისმიერ დაწესებულებაში. სოფო, საინტერესოა ისიც, რომ თქვა, არის თუ არა რაიმე დადებითი მხარე ამ ფენომენში, მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად ეგრეთ წოდებული ODR-ის სამსახური მთლიანად საბჭოთა სისტემასთან არის კავშირში. აი თუ აღინიშნება ამ კონკრეტულ კანონმდებლობაში რაიმე დადებითი თქვა ნაბიჯები. ჩვენ 2015 წელსაც ნათლად ვამბობდით, რომ ODR-ების ის მექანიზმი, რომელიც წლების განმავლობაში ქვეყანაში მუშაობდა, იყო გასაუქმებელი, სწორედ იმიტომ, რომ ეს იყო ერთ-ერთი მეთოდი, რომლითაც უსაფრთხოების სამსახურები ახერხებდნენ სხვადასხვა უწყებაში მიმდინარე პროცესების კონტროლს, მოვლენების კონტროლს და ერთგვარად უსაფრთხოების სამსახური დიდწილად განსაზღვრავდა საზოგადოებრივი და პოლიტიკური ცხოვრების მიმდინარეობას ამ ქვეყანაში და ეს ხდებოდა მათ შორის ODR-ების მექანიზმის გამოყენებით, რომელიც აკონტროლებდა განწყობებს სხვადასხვა ორგანიზაციასა თუ საჯარო სამსახურში. 2015 წელს ჩვენ მოახერხეთ ის, რომ დავიწროდა ODR-ების მექანიზმის გამოყენების შესაძლებლობა, თუმცა სწორედ იმის გათვალისწინებით, რომ იყო ძალიან ბევრი არგუმენტი სხვადასხვა დაწესებულებაში უსაფრთხოების რეჟიმი საიდუმლო ინფორმაციის დაცვისთვის, რომ შეიძლება ამ დაწესებულებს დასჭირვებოდა უსაფრთხოების სამსახურთან ჭიდრო თანამშრომლობა, შემოღებული იქნა სპეციალური რეჟიმი, კერძოდ ხელშეკრულების საფუძველზე დღეს ამის გაკეთება შესაძლებელია, ან კონკრეტული პროცედურით და კონკრეტულ დაწესებულებში. რაც შეეხება ინიციატივას, ჩვენ არ გვაქვს არანაირი დასაბუთება და კანონპროექტი არანაირი დასაბუთებას არ იცნობს, რატომ არის ახლა საჭირო, რომ ის სტანდარტი, სამართლებრივი სტანდარტი, რომელიც 2015 წელს იქნა მიღწეული, მნიშვნელოვნად გაუარესდეს
კანონ პროექტის გამარტივების ბარათში ამის შესახებ არაფერი მეტი. გავეტანო სოფო, საინტერესოა, ჩვენ ვიცით რომ უკვე ვისაუბრეთ იმაზე რომ 22 ნოემბერს უკვე შევიდა მთავრობისგან კანონ პროექტი და ჯერჯერობით არ ვიცით ამას სახელმწიფო პარლამენტი დაამტკიცებს თუ არ დაამტკიცებს, ამაზეც ჯერ ალბათ საუბარი ზედმეტია. საინტერესოა მთავრობის მხრიდან მსგავსი ტიპის კანონ პროექტის ინიცირება თქვენი აზრით რასთან ასოცირდება? ეს არის მისი მხრიდან გადადგმული ხისტინა ვიჯი თუ აი თქვენ რა შეფასებას მისცემდით ამ ყველაფერს? მე ვფიქრობ, რომ ის რაც ახლა ხდება უსაფრთხოების სექტორში, ეს არის კიდევ უფრო დიდი კომპეტენციის გადაცემა სუსისთვის, კიდევ უფრო ჭარბი კომპეტენციის თამოყრა უსაფრთხოების სამსახურის ხელში, რაც სავარაუდოდ არის გააზრებული ერთიანი პოლიტიკის თუ ხედვის ნაწილი, რომ უსაფრთხოების სამსახური კიდევ უფრო დიდი ძალაუფლების მქონე უნდა იყოს, თუმცა აქ გასათვალისწინებელია, რომ არავინ, რა თქმა უნდა, კითხვის ნიშნის ქვეშ არაყენებს იმას, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების ინტერესების მიზნებისთვის შესაბამის სტრუქტურებს უნდა ჰქონდეთ ეფექტური მექანიზმები. აქ მთავარი საკითხი არის ის, რომ ყველა ეს უფლებამოსილება უნდა იყოს დაბალანსებული იმით, რომ სუსი იყოს ანგარიშვალდებული სათანადოდ და არსებობდეს საპარლამენტო კონტროლის თუ სხვა ფორმით სუსზე კონტროლის განხორციელების ბერკეტები. სამსუხაროდ ასეთი არანაირი ბერკეტი დღეს არ არსებობს და არც ამ კანონ პროექტით არ არის გათვალისწინებული კომპეტენციის ზრდასთან ერთად ანგარიშვალდებულების ხარისხის გაზრდა. დიახ, სოფ, საინტერესო ის თქვენ ბრძანეთ ასევე რომ გარდა პარლამენტისა უნდა არსებობდეს თქვათ კონტროლის მექანიზმები, აი სამოქალაქო საზოგადოებაზეც თუ ვისაუბრო და ზოგადად ამ სამოქალაქო საზოგადოების მოწოდების სიმაღლეზე, აი იმ ადამიანებმა თქვათ რომლებიცაც აი მქონდათ განცდა რომ მსგავსი კანონ პროექტი პარლამენტის მხარდაჭერას მოიპოვებდა, აი მაგალითად ეს მიუთითებს იმაზე თუ არა რომ სამოქალაქო საზოგადოება სათანადო სიმაღლეზე არ დგას? მე ვიტყოდი რომ საფრთხობის სამსახურის ზოგადად კონტროლის რამდენიმე მეთოდი არსებობს. რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის საპარლამენტო კონტროლი, რომელიც საკმაოდ სუსტია, არამხოლოდ საკანონმდებლო დონეზე, პრაქტიკაშიც ჩვენ ვერ ვხედავთ ეფექტურ საპარლამენტო კონტროლს. მეორე პრობლემა არის ის, რომ სასამართლო კონტროლის ხარისხიც კი საფრთხობის სამსახურზე არ არის ადეკვატური, მაგალითისთვის რომ თქვა რომ გასაგები იყოს ხალხისთვის. მაგალითად, სუს შეუძლია კონტრდაზვერვით საქმიანობის ფარგლებში გარკვეული ტიპის ინფორმაცია, ფარული ვიდეო, აუდიო ჩაწერა განხორციელოს ყოველგვარი სასამართლო კონტროლის გარეშე, რაც არის, რა თქმა უნდა, პრობლემა პირად ცხოვრებაში. ამ დოზით ჩარევა ყოველგვარი კონტროლის გარეშე. სუსტია, მაგალითად, დამოუკიდებელი ორგანოების მხრიდან კონტროლი პერსონალურ მონაცემებს, რომელიც თავმოყრილია უსაფრთხოების სამსახურში პრაქტიკულად ვერავინ ვერ აკონტროლებს. ინსპექტორი, რომელიც ქვეყანაში არსებობს, რომელიც პერსონალურ მონაცემებს დაცვაზეა პასუხისგებელი, მისი კომპეტენცია არ ურცოლდება ამ დაწილში უსაფრთხოების სამსახურში და პრაქტიკულად გამოდის, რომ ყველა ბოლის კონტროლის გარეშე მიღმაა დარჩენილი უსაფრთხოების სამსახური. რაც შეეხება სამოქალაქო სექტორს, აქ, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო ძიმე მდგომარეობა იმის კონტექსტში, რომ პრაქტიკულად ყველა ტიპის ინფორმაცია უსაფრთხოების სამსახურზე არის დახურული. სამოქალაქო სექტორისთვის, არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, პროფესიული ჯგუფებისთვის პრაქტიკულად არ არის ინფორმაცია ხელმისაწვდომი. მაგალითად, ჩვენ არ მიგვიწვდება ხელი ისეთ საბაზისო ინფორმაციაზეც კი, როგორიც არის სამართლებრივი აქტები, რეგულებები, რომელიც აწესრიგებს უსაფრთხოების სამსახურის ფუნქციონირებას. სტატო ნუსხა სხვა გარკვეული საკითხები უსაფრთხოების სამსახურთან დაკავშირებით არის დახურული, რაც, რა თქმა უნდა, არსებობს. და ამ ვერ სირთულეს მის. საინტერესოა, სოფო, გავშალოთ თემა და ალბათ თუ ეს კანონ პროექტი რეალობად იქცა და მიიღო პარლამენტმა, ალბათ ისეთ დაწესებულებები, როგორც არის საგანმანათლებლო დაწესებულებები და უნივერსიტეტები, ნუ მოექცევა ამ სტრუქტურის ქვეშ და საინტერესოა, ჩვენ გვახსოვს აუდიტორია 15-ის პროტესტი მსგავსი ტიპის თანამშრომლების არსებობაზე უნივერსიტეტში. თქვენი აზრით, რას მოიტანს ის, რომ შეიძლება კვლავ ვიხილოთ უნივერსიტეტში ეგრეთ წოდებული ODR-ის დაკანონებული უკვე თანამშრომლები? პირველში ვიტყვი, რომ დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა განცხადება, რომ ეს ამ საკითხის განხილვა მომავალი კვირისთვის გადაიწევს, რაც მაფიქრებინებს, რომ პარლამენტის წევრები გარკვეულწლად იზიარებენ იმ წუხილებს, რომელიც ბოლო დღეების განმავლობაში მედიაში ისმის, მათ შორის ამ საკითხთან დაკავშირებით ყველაზე კრიტიკულად, და იმედი მაქვს, რომ ამ ფორმით კანონ პროექტის ეს ჩანაწერი არ იქნება მიღებული. რა თქმა უნდა, თუ ეს ამ ფორმით მიიღო პარლამენტმა, ეს ნიშნავს, რომ არც ერთი დაწესებულება, მათ შორის არც საგანმანათლებლო დაწესებულება, არ არის დაზღვეული იმისგან, რომ უსაფრთხოების სამსახური არ მიავლენს არაიდენტიფიცირებად პირს ამ დაწესებულებაში.
ეს ამოიწოვს არსებითად მე ვიტყოდი გაუარესებას მართველობის სისტემის ქვეყანაში თავისუფლების ადამიანის უფლების დაცვის ხარისხის გაუარესებას იმის გათვალისწინებით რომ უსაფრთხოების სამსახურს უკვე ლეგიტიმურად საკანონის ჩარჩოებში ექნება შესაძლებლობა რომ ნებისმიერ დაწესებულებაში ყავდეს თავის წარმომადგენელი რომელიც ადგილზე აკონტროლებს ვითარებას განსაკუთრებით პრობლემებია სოფო ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს და ალბათ გაუჩნდებოდა კითხვა მეც გამიჩნდა ეს კითხვა ალბათ არის ძალიან ბევრი ისეთი სახელმწიფო სტრუქტურა სადაც მსგავსი ტიპის ადამიანის მუშაობა ალბათ რაღაც მომენტში არის საუცილებელი. ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი საინტერესოა რომ იყოს რაღაც კუთხით დაცული, თუნდაც სახელმწიფო ინტერესები. თქვენი აზრით, თქვენ ახსენეთ რომ თუ ამ ფორმით მოხდება კანონის მიღება ძალიან ცუდია. აი რა ფორმით შეიძლება იყოს სახელმწიფო ჩართული, კონკრეტულად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, აი რომ იმუშაოს იმ სტრუქტურებმა, სადაც ეს განსაკუთრებულ აუცილებლობას საჭიროებს რომ იყოს კანონის დაცვა უპირატეს. და სოფო, ასევე თქვენ რომ ახსენეთ ისიც ასევე კანონით ახსენეთ ოპერატიულ სამძებრო საქმიანობის შესახებ, ალბათ ეს კანონი იგულისხმეთ, როდესაც თქვათ, თუ არის საჭიროება უსაფრთხოების სამსახურის ჩარევა, თქვათ, შესაძლო, ესე თქვათ, პრობლემების და ასევე პრობლემის ასარიდება. თქვათ, ეს კანონი არის თუ არა საკმარისი და ეს ახალი კანონის შემოღება, თქვათ, რაზე მიუთითებს კონკრეტულად? მოდით ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, რიგითი მოქალაქეების ყველას ინტერესია ქვეყანაში არის ის, რომ უსაფრთხოება იყოს დაცული, საზოგადოებრივი წესრიგი იყოს დაცული და ჩვენ ყველა გარკვეულწილად ჩვენ თავისუფლებას ვთმობთ სახელმწიფო უსაფრთხოების ინტერესებისთვის. ამაში გასაოცარიც არაფერი არ არის, იმიტომ რომ უსაფრთხოების არარსებობის პირობებში უბრალოდ არც ერთი სხვა უფლების რეალიზება არ იქნება რეალისტური, ხომ? თუმცა, რა თქმა უნდა, აქ არის ძალიან სწორი ბალანსი დასაცავი. დღეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, რომელიც საქართველოში მოქმედებს, გამოირჩევა ზოგადად სხვა ქვეყნების უსაფრთხოების სამსახურებთან შედარებით კომპეტენციით და სიმრავლით. ჩვენს უსაფრთხოების სამსახურს აქვს მთელი რიგი ისეთი ფუნქციები, რომელიც შეიძლება სხვა ქვეყნებში საერთოდ არ ქონდეს უსაფრთხოების სამსახურს და თავის დროზე 2015 წელს, როცა იქნებოდა ეს სამსახური, სწორედ ეს იყო არგუმენტები, რომ ჩვენთან მაგლია სახელმწიფო უსაფრთხოების რისკები, ტერიტორიების ოკუპაცია არის პრობლემა და ამ შემდეგ. სწორედ ამ არგუმენტების გამო 2015 წელს ძალიან ბევრი ფუნქცია მიენიჭა საქართველოს სამსახურს. მაგალითად, საგამოძიებო დანაშაულის გამოძიების ფუნქცია, რომელიც ზოგადად ამ ტიპის ორგანოებისთვის ნაკლებად დამახასიათებელია მათ შორის ხელოვნებში, იმიტომ რომ ისინი სტრატეგიულ ანალიტიკურ საქმეებზე არიან ორიენტირებული. ამას რომ თავი დავაკავოთ, მე კიდე დასაწყისში ამაში და კიდე გავიმეორებ. ნუდა არის სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტები, დაწესებულებები, სადაც შესაძლებელია უსაფრთხოების რეჟიმის დაცვისთვის საჭირო იყოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლის მიულენი ამ სამსახურში. და სწორედ ამიტომ 2015 წელს განისაზღვრა ის დაწესებულებები, რომლებიც ასეთი სტრატეგიის არიან, განსაზღვრა სამართლებრივი საფუძველი და პროცედურები, როგორ უნდა ხდეს თანამშრომლის მიულენა ამ დაწესებულებაში. ახლა მთავარი კითხვა არის, რომ რატომ დადგა ეს საჭირო საჭიროება? ალბათ აი ყველაზე მთავარი კითხვა არის ის, რომ რატომ დადგა დღის ეს რიგში მსგავსი ტიპის კანონპროექტის მიღება, როდესაც იყო არის ჩამონათვალი სამსახურების, რომელშიც არის ეს წარმომადგენლები და მუშაობენ და აი რატომ გახდა საჭირო ამ სიის გაფართოება, ანუ ესე გამოდი. ეს კითხვა, თუმცა ამ კითხვაზე პასუხი უნდა გაეცა კანონპროექტის ინიციატორს, საქართველოს მთავრობას, სამწუხაროდ როგორც გითხარით არნერი დასაბუთება ამ ნაწილში რატომ გახდა უფრემსლებს? მაშინ ესე კითხავთ, რატომ არ ხდება დასაბუთება თქვენი აზრით? რატომ არის კიდევ და კიდევ გასაიძულებელი ან ამ თემაზე არსაუბროს მთავრობა? ზოგადად კანონპროექტი, ისე როგორც მისი დასაბუთება და განმარტებითი ბარათი არ ასე ვთქვათ, მე ვფიქრობ, არის პრობლემური, იმიტომ რომ არ არის მომზადებული სათანადოდ. ბევრი საკითხი საერთოდ არ არის ახსნილი და განმარტებული კანონპროექტში, რატომ გახდა ამ ცვლილების ინიცირება საჭირო. ეუდერები მხოლოდ ერთი თემაა, თუმცა არის სხვა პრობლემური საკითხები კანონპროექტში. და ვფიქრობ, ეს არის სწორედ ერთის მხრივ იმ პროცესის შედეგი, რა პროცესისაც მოხდა ამ ცვლილების შემუშავება. არანაირი წინასწარი კონსულტაცია, მომზადება, ანალიზი ამ რისკების არ მომხდარა, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ. და მეორე მხრივ შესაძლოა ეს არის ერთგვარი მცდელობა, რომ ძალიან დიდ საკანონმდებლო პაკეტში და ახლობთ 1000 გვერდიან პაკეტზე ვსაუბრობთ ჩვენ, მოხდეს გარკვეული მნიშვნელოვანი საკითხების გატანა, ისე რომ მასზე სათანადო აქცენტი არ გაკეთდეს და შესაძლოა
ესეც ყოფილიყო ერთგვარი განზრახვა, რომ ამ ხელოპაკეტის განხილვის დროს ყველა დეტალზე, რა თქმა უნდა, ვერ მოხდებოდა საზოგადოების ყურადღების კონცენტრირება. და როგორც მოსალოდნელი იქნებოდა ინიციატორებისთვის, გარკვეული საკითხები გავიდოდა დიდი დისკუსიის გარეშე. კარგია, რომ ამ შემთხვევაში ასე არ მოხდა და აღმოჩენილია გარკვეული ხარვეზები უკვე კანდიდატურებში, რამაც როგორც თქვი, სავარაუდოდ პარლამენტს გადააწევინა ამ კანდიდატურების განხილვა რამდენიმე დღით მაინც. Yeah, so for ასევე მაგ შესახებაც უფრო დეტალურად რო ვისაუბროთ, ჩვენ საქმე გვაქვს ესე ვთქვა დეტალური და ტოტალური ინფორმაციის მოპოვების კუთხით და შეიძლება თუ არა ვისაუბროთ იმაზე, რომ სახელმწიფო აი უსაფრთხოების სახელით უხეშად ერევა ორგანიზაციული ინფორმაციის მოპოვებაში. ოდერების გზით გულის ხმა. დიახ, იმ ინფორმაციას, დიახ. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ უნდა ითქვას, რომ ეს არის რისკი, ეს ინიციირებული კანპროექტი შეიძლება გახდეს წყარო იმისა, რომ საფრთხოების სამსახურმა მართლა ტოტალური კონტროლი გააგრძელოს არაერთდაცებულების და საზოგადოებრივ ჯგუფზე. უნდა ითქვას, რომ განსაკუთრებით პრობლემური ხომ საფრთხოების სამსახურის გავლენები, ასე ვთქვათ, აქტივისტების, პოლიტიკურად აქტიური პირების საქმიანობაზე და არაერთხელ ყოფილა დისკუსია იმაზე, რომ პოლიტიკურ ცხოვრებაზე, ისე როგორც საზოგადოებრივ ცხოვრებაზე დიდ გავლენას ახდენს უსაფრთხოების სამსახური და რეალურად განსაზღვრავს კიდეც ამ დღის წესრიგს ყოველდღიურ ცხოვრებაში. რა თქმა უნდა, ასეთი გაფართოვება კომპეტენციის გამოიწვევს იმას, რომ კიდევ უფრო გავრცელდება უსაფრთხოების სამსახურის კონტროლი, როგორც ინდივიდუალურ მოქალაქეებზე, ასევე საზოგადოებრივ ჯგუფებზე. და საერთო ჯამში ეს რეალურად მიგვიყვანს მართლობის სისტემის კრიზისამდე, იმიტომ რომ დემოკრატიული სახელმწიფოების მართლობა, რა თქმა უნდა, არ უნდა იდგეს უშიშროების უსაფრთხოების სამსახურებზე და რაც თავარია ყოველ დიდი პრობლემა, რაც ისტორიულად ჩვენ ქვეყანაზე ჩვენი ტიპის ქვეყნებს ჰქონდა, ეს არის ძალოვანი უწყებების და სამართალდამცავი ორგანოების პოლიტიკური ინსტრუმენტალიზება, როცა მათი გამოყენება ხდებოდა პოლიტიკური მიზნებისთვის. რა თქმა უნდა, როცა მაღალია კონცენტრაცია ძალაუფლების და არანაირი ანგარიშვალდებულება ამ ორგანოებს არ აქვს, კიდევ უფრო იმატებს ამის რისკებს. გავიტანე სოფო, ბოლო კითხვას დაგიშვათ საუბრის დასასრულისთვის, უბრალოდ ორი კითხვა, ორი მოკლე კითხვა უნდა დაგიშვათ. როგორც ნახეთ, კანონპროექტი შეტანილია პარლამენტში 22 ნოემბერს და ვიცით 21 ნოემბერი, როგორი რთული პერიოდი იყო საქართველოს ისტორიაში, ნუ ბოლო უახლეს ისტორიაში, ცნობილი მოვლენები, ტერორისტული აქტის მცდელობა და ჩვენ ნახეთ, რომ ამისთვის ასეთვის არავის არ ეცალა ამ კანონპროექტის ესეთ საჯარო განხილვისთვის და ანუ არც ხმაური მოხოლია 22-ში და არც 23-ში, ეს ხმა მაგალ არავინ არ საუბრობდა ამ საკითხთან დაკავშირებით. საინტერესო თუ ელოდებით საზოგადოების მხრიდან, თუნდაც პარლამენტარების მხრიდან, ან უბრალოდ პოლიტიკური წრეებიდან ამ საკითხზე ხმა მაგალ განცხადებებს და თქვენი აზრით იქნება თუ არა წინააღმდეგობა და აი რა ელოდებით საინტერესოა. გავა ეს პროექტი თუ ვერა? ჩვენ დღეს ჰქონდა სხვა შორის შეხვედრა სამთავრობო ორგანიზაციებს, საერთაშორისო ორგანიზაციებთან და დიპლომატიურ კორპუსის წარმომადგენლებთან და გავუზიარეთ ჩვენი შეთანხმები კანონპროექტთან დაკავშირებით და ვფიქრობ, მასთვისაც ძალიან საყურადღებო იყო ის შეკითხვები, რომელსაც ჩვენ ვსვამთ კანონპროექტთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, ბოლო დღეებში საკმაოდ აქტიურად გავრცელდა საზოგადოებაში ინფორმაცია ამ რეფორმის ინიციატივაზე, რამაც სწორედ სავარაუდოდ მიგვიყვანა იქამდე, რომ პარლამენტმა მიიღო გადაწყვეტილება ცოტა ხნით გაახანგრძლივოთ ამ ინიციატივის განხილვა. რეფორმა დაჩქარებულ რეჟიმში განიხილება მთავრობის მოთხოვნით, რაც რა თქმა უნდა არის პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ აქ საქმე არ გვაქვს ტექნიკურ თუ ორგანიზაციულ საკითხებთან. არსებითად იცვლება უსაფრთხოების სექტორის მოწყობა, ფუნქციები, როლი, რასაც ექნება გავლენა როგორც უსაფრთხოების სამსახურის მუშაობაზე, ასევე როგორც გითხარით სხვა პროცესებზე ქვეყანაში. ამიტომ მე ვფიქრობ, არასწორი იყო თავიდანვე დაჩქარებულად ამ პროცესის დაყვანა, თუმცა ნამდვილად გვაქვს მოლოდინი, რომ პარლამენტის წევრებთან გვექნება შესაძლებლობა სამუშაო ფორმატში საკითხების განხილვის და დაჩქარებული პროცესი უფრო გონივრულ ვადებში გადაინაცვლოს. დიდი მადლობა, ქალბატონ სოფო, ჩვენ იმედს ვიტოვებთ და ალბათ ეს თემა დღეს არ მოიწურება და დარწმუნებული ვარ, კიდე არაერთხელ ვისაუბრებთ ამ თემასთან დაკავშირებით და იმედს ვიტოვებთ, რომ ჩვენი სტუმარი აუცილებლად იქნებით შემდგომში ამ თემასთან დაკავშირებით. სოფო ვერძეული, EMC-ის მართლმსაჯულებისა და დემოკრატიის პროგრამის კოორდინატორი იყო ჩვენი სტუმარი.